Hari harali haralo, Hari harali haralo, Hari haralalalo. Hari harali haralo, Hari haralalalo. Uzmobda gulshi chavikra, Merti samoshi sharekatsevsa. Քելսած գաուց ու դիտա թրգունուլ ծարեց խորեբիտ նացեմսա։ Քելսած գաուց ու դիտա թրգունուլ ծարեց խորեբիտ նացեմսա։ Վետակվանեբի վինց մշիերս սուլեր սազրդոսած լևսա։ Վինաց կացուրի գիրսեմիտ համպարտավնու բաս դազ լևսա։ Վինաց կացուրի գիրսեմիտ Համբարատավնու բաս դազլևսան։ Մեի միս խիտիվի կնեբի, կեղնիս ծին պիցրոմը դազլևսան։ Ծինա պարտրով արշարցխես, ադաթև սմաթևր չազլևսան։ Ծինա պարտրով արշարցխես, ծեսադաց սմաթևր չազլևսան։ Տրիսադկի մեխիվի կնեբի, Չեսկե ջարսույնաց կե չավսա, Մագուդև այսից բրալիա, դետայի տիրևս վեճավսա։ Մագուդև այսից բրալիա, դետայի տիրևս վեճավսա։ Հարալո, հարի հարալո, հարի հարալի հարալո, հարի հարալի հարալո, հարի հարալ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  Ethnopori gagatsnobt kidev ert gansakutrebul da gamorcheul gogochurebis mravalshvilian ojakh sadats ojakhs titeul tsevri mgheris da aseve gagatsnobt ukhutses etnopor Mariam Chinchara'us visats qvelaze kargat akhsos Khevsuretis qopa da ik namgheris imgherebi rats bavshobashi esmoda gagatsema momzadebulia Tbilisshi im imedit rom chven gagatsemis gmirebs autsilobt ik matdan Khevsuretshi chavitset gogochurebis mravalshvilian ojakhi ukhutses etnopori Mariam Chinchara'uli Մարո բաբո, գոգոյբո մոգեսալմեմիտ, մադլովա մասմինզլովիստվիս, չոնդուս պանտիվիրետ կենտաստորովա դա դիդիխանիով եմ զադեմիտ, ամդ գեսարսանուլիստվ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 ի
ვიცხოვრეთ იქ და მე გამოგვასახლეს მასიურად გეგმიურ გამოსახლებით გამარჯვებაში ჩამოგვასახლეს. მან ვიცხოვრეთ 4 წელი ჩვენმა ჩვენ ოჯახმა რა ჩემე უღლემ და მშვილემ ორი მყავდა მახო არ მყავდა მან. მე ვერ შევეწყვით, ვერ შევგუეთ იქ არ იყო ძალიან ძნელი საცხოვრები იყო, ხეთყე არ იყო, შეშა არ იყო, წყალი არ იყო, არაფერი არ იყო რა ტრიალ მინდორში რო წერო ჩამოვარდებოდა დარჩება ეგრე ჩამოვყარეს მინდორში თითო სახლი ათ კუხნაც არაფერი სათავსო არაფერი არ მიზეზი რა იყო რატო წამოხვი რატო გამოგიშვეს აქ მიზეზი ალბათ ეგ იყო მე ვისაც გავი მისამაცაც კითხულობ დღემდე რომ ვინ ითავა ჩვენი ჩამოსახლება არ ვიცი ეგ არ მახსოვს რა მოხდა რა იყო და მოვიდეს გითხრეს აღმასრულებელი იყო მილიციის პირებიც იყო რომ უნდა გადაგასახლოთ სუყელანი უნდა წამოხვიდეთ მთელი პირიქით პირაქად ხევსურეთი სხვა კუთხეები კიდე თუკისადმე კუთხე კონტროლში ცხოვრობდა ვინმე არავინ არ დატოვეს იმ თავის კუთნილ სოფელში მე ბილიკები იყო ჩვენთანაც იყო მაშინ გაცხენები ჯორები რა ვირები რა თყვანდა იმით ის ბარგბარხანა რაც უფრო აეკიდებოდა და შეძლებდა წამოღებას ისინი წამოვიღეთ თუ სავსე სახლები დაგჭა ყველაფერი ქონდა ჩვენთვის, კაფეები, დაჩუქურთმებულებისა,
ტახტების, კამები, მაგიდების, ყველაფერი ჰქონდა, დარჩა ეგრე ყველა ხელუხლებელი. ვერ როგორ წამოვიღებდით, ამ მანქანა თუ არ იქნებოდა. ბარისახომდე ჩამოვიტანეთ, რაღაც ბარაკები იყო იქ აშენებული. იქ ვაგროებდით, კიდე მობრუნდებოდა ჩემი მეუღლე, მე ნოდარი მყავდა პატარა. კიდე წამოიღებდა, ერთი ცხენი ყვა და ერთი ჯორი. ჯორი ცხენ ჯორაც ვეძახა, ჩვენ ჯორს ვეძახთ. ეგ იყო ჩვენი მანქანა. ხო და იმითო, სო მოვჩით წამოღებას იქიდან, დავკეტეთ კარები, მერე მან მანქანები მოვიდა ბარისახოს. კორშაში თუ გაგიგონიათ, კორშა ჰქვია, ხევსურეთია მანდაც ისევე. იქიდან მანქანები წამოგვიყვანეს და ჩამოყვარეს სოფელ გამარჯვებაში. მარო ბაბუ, ყველაზე მეტად რა გენატრებათ იქაურობის? ყველაფერი. მე მაგალითად, ყველაფერი მენატრება ჩემთვის. იქ დიდი წალება და ტანჯვა იყო. დიდი შრომა იყო ფიზიკურად, ძალიან. მერე შორს იყო სათიბი სამკალი რაღაცა და მაინც იმას ვიყავით მიჩეულები. ყველაფერი მენატრება, რომ მივდივარ იქ, სულ ტირი ვარ და მახსენდება ჩემი იქ ცხოვრება, ახალგაზრდობა. გინდა მწარე იყოს ისეთ კბილია თუ დღევანდე ჩემთვის იქ. ეხა თუ დაბრუნდნენ უკან და თქვენ თუ აპირებთ დაბრუნებას? აღარა, ჩვენ საკმარისი ვიარეთ, ციგნები ვითხას. მეოთხე ადგილში ვარ ეხლა იქიდან და კიდე ყაცა და ყაცა და აღარ მივდივართ მგონი. მამე ყველაფერი ნამდვილად, ყველაფერი ნატურალური იყო, ყველაფერს იქ თავის ნაკეთებს ჭამდით, ხნავდით, თესავდით, მოყვანდა პური, ყველაფერი. პამიდორიც კი მოყვავდა მაგალითად ჩვენ ოჯახსა, ჩემი ძმა აქეთ იყო და იმან მოგვიტანა თესლი და ვთესეთ. არ ვიცოდით პამიდორი რა იყო. ოლექსიმ მომიტანა. არა ბაბუ, სიმღერას რა როლი ჰქონდა? როდის მღეროდით? რაცა უკვე წამოვიზარდე, მაგარი ის ვიყავი. მოუსენარი ცელკი. ხატობაში. აი რა დროს მღეროდით? შრომის პროცესის დროს მღეროდით თუ როგორ ხდებოდა ის მღერო? ხორცილში ახლა რომ იქეფებდა ხალხი. მოეწყინებოდა, ვართობდით, გარმონებიც ჰქონდა, ჩონგური მე არ მეგარმოს უფრო უკრავდი. რავი, რაც გაგვახსენდებოდა, ლექსები, ყველაფერს მღეროდით. ეს მხოლოდ ქორწილში ხდებოდა თუ სხვა დროსაც მღეროდით? სხვა დროსაც როგორ არა, ჭირის გარდა ყველგან და ოღონდ ხატში არ შეიძლებოდა სიმღერა. ხატში კაცები მიდიოდნენ, შენებული იყო სელუცავი ხატი და ჩვენ აი კარგა შორს ხდებოდით. მანდილოსანი ჰქვიან ქალებს იქ და მანდილოსნებო წყალობას გვეტყოდეს იმ ხატიდან. და იქ სიმღერი არ შეიძლებოდა. ხატში სათქმელი იყო, ხო, მარტო ბაბა? ხო. ხატში იყო ლოცვა, წირვა, საკლავები კლოდა, ქადები ინავითებოდა, ღმერთი ხსენდებოდა, ეგეთი რამე და წყალობდას თო იქიდან დაგვიძახებდეს, ავდგებოდით ფეხზე ჩვენ, თქვენს წყალობდეს. ეგეთი იყო, მე ქორწილი თუ იქნებოდა ან რაღაცა საღთო ან ჯარშიც გაცილებაც იყო იქიდან, ბიჭები ბევრი წამოვიდა იმად გაცილებაზე. რა ვიცი, თუსად რა, უბრალოდაც რომ ახალგაზრდობა შავგროვდებოდით, მღეროდით, ცეკავდით. ხო, რა ყოველთვის თუ რაღაცა თუ მავისურვებდით, არავინ გიშლიდეს იმღერას მღეროდით. ხო, არ დავიწყოთ, რა შეიძლება რომ იმღეროთ ახლა? ქალი ყოფილა ამაყი, თამამი, მაგარი, თამამწონე, ყოჩაღი და ბიჭებს აფასებს როგორი მოსწონს იმას, როგორი არ მოსწონს. და ლექსში მიხვდებით იმას და მამაც იმოსწონს, ხანჯარს ვინც ხმარობდა ხევსურულა, ვინც გაუტეხები, მაგარი ვინც იყო, იმას ის მოსწონდა და ლამაზი და ის ლექსშიც არის რასუშველ სილამაზე ხალხ ნუყურებდან ქალადავ. გინდა შეუხედავი ყოფილიყო მამაცი და მაგარი სირჩევდა ის ქალი და თავის თავსაც აქებს რა და იმაზეა ლექსი. ქალი ვარ მაღლა გაზდილი, ორორი რავ და რავ დე, მინ ჩამომიყ
ფონს ბარადა ორორი როდარავდე ვინაც ვაშკაცი არ მომწონს ორორი როდარავდე ვინ მომაწონებს დალადა ორორი როდარავდე წონ ზეგეთ ვაშკაცი ორორი როდარავდე დასუშელ სილამაზე ორორი როდარავდე ხალხუნ უყურებდან ქალადა ორორი როდარავდე მე მომწონ ზეგეთ ვაშკაცი ორორი როდარავდე ხიზელს ხედავდან მთრალადა ორორი როდარავდე ორემ შარობაი დაუწყან ორორი როდარავდე ჭკვით შეშალასა ორორი როდარავდე ჭრელიში უხლის ხანჯარი ორორი როდარავდე სისხლებში მაისვარასა ორორი როდარავდე ცხოვრებაი არ მაიგონას ორორი დრამაიც გაიტანასა ორორი როდარავდე დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო სიმღერა იყო. აი მე სასაცილოა. არა რასო. მაგრამ ბაბუ, გოგოები რო გაგვაცნოთ ეხლა. აქ არის 4, მაგრამ ვიცით თქვენ ძალიან ბევრი შვილები, შვილიშვილები და შვილთაშვილები ხო? ო. რამდენი ვართ და ვინ არიან ესენი რო გითხრათ? ესენი ჩემი შვილიშვილებია. ორი ნოდარის არის, აკრომლების არის, ორი მახოსი, მალხაზისა. ბიჭები მალხაზის ერთი ბიჭი ყავ, ორი გოგო. ნოდარის 4 გოგო ყავს, ერთი ბიჭი 12. აა შოთას ვინც დამეღუპა თქვენ ჯვარი წერიათ ყველას, იმას ქალბაჟი ყავ. გოგო გათხოვილია, ბიჭები ცოტა ზარმაცობენ, არა აჯერ. მოსავალი, მოსავალი, გაგდელება. 10 შვილიშვილი, ერთი კიდე მონასტერში წავიდა თავის ამორჩევით. ნოდარის გოგო, ზექალა, ერქვა ახლა სხვანაირად სახელი. და ერქვა იმან მაში სამასხეობაში. მაში და რა, სად არის მონასტერი? ორთუბნის დედათა მონასტერში. იქ არის. 10 შვილიშვილი მყავ, ესენი 3 ბიჭი. 7 გოგოები მეშლება კინავა. შვილთაშვილი ბაბო. შვილთაშვილი მყავ 12. და ეხლა ველოდები, კიდე ექნება 20-მდე მიყვანენ. სიმღერით ამად გარდა მღერის კიდე სხვები? არა, ეს ამად გარდა მეორე 6 სხვები 3 არ მღერიან. ადრე მღეროდეს, მაგრამ მე ამად გაკაჩეს უფრო იმოთ, ვეღარ გაკაჩეს, ვეღარ იმღერეს, რა ვიცი მე. როგორ სწავლების პროცესი როგორ არის? აი როგორ იკრიბებით და როგორ სწავლობთ ბაბუსგან? ეხლა რაც უკვე ოჯახები ყავს, ის არის, რა ქვია, ცოტა რთული არის შეკრებები, აი უფრო სახლში თუ შევიკრებებით მე თუ ჩამოვა გოგოების ჩამოვლენ და ესე სანამ დაოჯახდებოდით, თითქმის სულ ერთად ცხოვრობდით. ყოველი საღამო ბებოსთან იყო, აი ყოველი საღამოს ბებოსთან ატარებდით და ბრუნდებოდით იმ ძველ ხევსურეთში და ჩვენთვის იმდენად რთული იყო იქ რომ არ გავიზარდეთ, რომ აი ეს საუბრები გვივსებდა თითქოს რაღაცას და აქედან გამომდინარე შევიყვარეთ ხევსურეთიც, შევიყვარეთ იქაური კულტურაც, იქაური ტრადიციებიც და შეძლებს და გვარად აღვადგინეთ ეს ძველი ხევსურული სიმღერებიც, რაც ბებოსგან ვისწავლეთ. ხევსურეთში ახლა თუ დადიხართ, თუ გაქვთ ამის საშუალება? ხევსურეთში. კი, კი, ბაბოს ძმისშვილიც იქ ცხოვრობს ახლა შატილში. ჩვენი სოფელი გურო, რო თქვა ბაბამ, სამწუხაროდ მიუვალი არის აღარც მანქანის გზამდის და დაიძრა, ჩამოწვა და იბილიკი დაფარა და ვეღარ მინდა. და შატილში ყავს ბევრი ნათესავი, ვისთანაც ხა ჩავდივარ ხშირად. მინდიან მიყვევარ მე მათრევენ ეგრე, მივდივარ და გათრეთ კაცო.
უჩემო დასა დაგადი. ფაქტურად ამოთ რომ აქ დაიბადეთ და იქაურობა, ანუ შემდე უკეთესად ხوار გაგიჭირდეთ ამ სიმღერების შესწავლა. ბევრი გვეკითხებოდა ამას, რომ ანუ რთული არის, აი თქვენ მოусმინეთ თვითონ სიმღერის შესრულების მანერაც რთულია. რო დავფიქროთ ხოლმე, რომ ალბათ რაღაცა ეს გენეტიკა არის მაინც, რომ თავისთავად წავალოთ, არ გვირთულდება და პირიქით გვსიამოვნებს. პატარები რო ვიყავით და ამ სიმღერებს ვასრულებდით, დაგვცინოდა ბევრი და ბევრი, აი როგორ გითხრათ, ვეს რა სიმღერა სანამგარო. ჩვენ მაინც არა, ჩვენ გვინდა რომ ვიმღეროთ. მაინც ვიმღეროდით ხოლმე კონცერტებზე, შეიძლება რომ გავდივით. მე უკვე ეს ფოლკლორშიც უფრო ესე მე ალბომის ჩავწერეთ და უფრო გაღრმავდა და უფრო ჩვენ ინტერესი ყოველთვის ჰქონდა. არასდროს არაფერი არ გაგვძნელებია. ზეპირსე წquirrelობა იყო ეს თუ ფოლკლორი. ის ყველაფერი ბებოსკა. ვისაც ხემსურეთი უყვარს, ბევრი უხდის მადლობას შემშვილიშვილებს, რომ ხემსურეთი თქვენ აღორძინეთ და ახმაურეთ რა. ისე დადიან ყოველთვის შატილში დადიოდე და მეც მიყავდი. ხან შატილობა იყოხდებოდა, იქაც სამიყვანეს. ათენგენობა მერე ხატში, იქაც სამიყვანეს. ბებრჯელ რა, ბებრჯელ მათ არის კიდე მასწავლები, აი ესე იყო, ისეც იყო, ეს აქ იყო, ესე ხდებოდა, ესე კეთდებოდა. შემდეგ კარგი იცი ყველაფერი ახლა ამათ. ჩვენი ყოფით არ გავზრდილართ, მაგრამ ვცდილობთ რომ ყოფილიყო. და ძირითადად ბებოყვება ამაბებს, ხო? და ნუ ფაქტურად ხო ისწავლა ბებოს, რაც ახსოვს. ბებოს ძმები ალექსი ჭინჭარაული და მიხა ჭინჭარაულიც ასევე ცნობილი ნათმეცნიერები არიან და მათგანაც ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ შეძლებს დაგვარად და ძალიან ბევრი რამე ავითვისეთ და ჩვენც ესევე ჩვენს თანატოლებში ვავრცელებთ როგორც მაქსიმალურად შეგვიძლია და რა თქმა უნდა, ჩვენს მომავალთაობასაც მაქსიმალურად გადავცემთ. ასევე დავდიოდით ხევსურეთის მასშტაბით, პირიქითა ხევსურეთი, პირაქითა ხევსურეთი, არხოტი და ნუ იქაც მოხცებული ჩიყვნენ ხოლმე ვიცი ექსპედიციების სახით რაღაცა ჩვენთვის. ანუ ექსპედიციაში დადიოდით. არა, მაგრამ მუსიკალურ, ანუ ზეპირსი წყვერებასაც, მუსიკალურ ფოლკლორსაც, ვიდეო მასალა ჩანაწერებს. რამე ესეც სიმღერას თუ მიაგენდი, რაც არიცოდი და ბაბოზგან და რაღაცა ამ ექსპედიციაში რო. აი, უფრო შეიძლება ტექსტუალური მხარე ყოფილიყო სხვა, მაგრამ მელოდია ძირითადად ღარიბია, ხესურული მელოდია იმდენად გაგებული. იგივე მელოდიაზე ღეროჯნენ უბრალოდ სხვა ტექსტს. თუ შურ მელოდიაზე უფრო მიხერხებოდი მე იქაც და აქაც, ახლა ჩვენი ხატილური ის არ იყო, მაგრამ ну, хаури ის თუ მელოდია და ყველა იმაზე მღერებს. ო, რაღაცა ყველა гармонის თანხლებით. გარმოზე უკრავთ ხო ბაბო? არა, მან ხო უკრებ და მე მღერი. ეხლა ვეღარ უკრავს, არა უკრავ და ახალგაზრდობაში. შენ ხო უკრავდი ახალგაზრდობაში? ხო, რა თქმა უნდა, და შეშთა ხელი. და ბერდა. და შეიძლება კიდე რა ვთქვა? ეხლა ვიტყვით საქორწილოს, ესეც რა თქმა უნდა ბებოსგან მასწავლი გვაქვს. ქორწილში სათქმელი როცა მოდიოდა მაყარი და ხვდებოდნენ მაშინ. ანუ დამხტურების ეს არის იმერა. არა, ნანო. მაყარი უმღერო და მეფე პატაცაც. და ესე ხო არ იყო რომ ისინი მოდიოდნენ და სხვა რამის ამბობდნენ. ჩვენ ამით ხვდებოდით, მაგრამ ისინი სხვა უმღეროდნენ. ერთვებოდნენ მე ამ სიმღერაში და ერთად გადამღერება ხდებოდა ხოლმე. ესე ხო. ძირითადად მასპინძელი ხდებოდა და უფრო იყო ზეპირსი წერვა, უფრო ლექსი, უფრო. და შევასწავლეთ. ისეც ამ Ha-ra-la-la, ha-ri, ha-ra-le. Ha-ra-la-la, ha-ri, ha-ra-le. Ha-ra-la-la, ma-su-stu-ma-ra-ta. Ha-ra-la-la, ma-su-stu-ma-ra-ta. Ha-ra-la-la, nep-de-du-pa-la-ta. Ha-ra-la-la, nep
ეს ალბათ ცეგვის თანხლებით სრულდებოდა, ხო? ოშთან ერთად, ოშტე დახდნენ, ხაჯლებს ისყავდნენ ერთმანეთს და დოლი კი არ იყო. უბრალო ფიცარი არ იყო და ხანჯალი და იმაზე. აი ეს ატილი გადამეკიდნე შვილო, რომ როგორ მღეროდითა, როგორ იყო, გარმონი როგორ ეკროდაოდა. ये गर्मोनीस मेलोडिया मूवी गोने रामे खना मेटी गासे दा मेलोडिया दा एखले ए ताटिरलीस खो उखबा ताशी मौखदा दा आय पतरेबिस की मगेरोबने एखले फिनताशुले ताटिरलीस गमोइखेनेस समत माय साइंटरेसेबदा मेलोडिया वेस मेलोडिया सदारारिस हो गर्मोनीस मेलोडिया इखो शाटुलशी गर्मोनीस मेलोडिया हो बेतन फक्टिवत गर्मोनीस मेलोडिया रे हो აი ეგრო ქორწილო რო იმღერეს მაგას ეგ ჩემი ნამღერიც არის გოგოები რომ მივდიოდით მაყრებს ველოდებოდით მაშინ მღეროდი სოლისტი მე ვიყავი ხმათავეთ ისიც კიდე რას მღეროდით ქორწილში ამის გარდა გამი რაც მოგონდებოდა აღარ მახსოვს მაგდენი თუ რა სტუმრისას მღეროდი სტუმრისას მღერობდი სტუმარი რომ მოდიოდა გააჩნიყო ახლა სტუმა ზოგი ვერ იყო ის ოჭლის სტუმარი მოდიოდა. ოჭლი კი არ იყო, მაგრამ მე არ იყო ესეთი. ზოგი კაი სტუმარი რო მოდიოდა, რო აღარ ემეტებოდა მას პინძელს, რო წავიდეს, ცოტა კიდე იყოს დარჩეს აქა და კარებში საკართანოს ეძახდით, რო მიდიოდა კარებში ჩავდგებოდით და ზღუბლის ანგელოზის მას სანდიდებელს მამბობდით, ვაცილებდით სტუმარს და машин умღერდით გოგოები სტუმრის გაცილებისას და მაგას მასულისა კაი სტუმრისა შინწასვლა წესი როგორი სტუმარი იყო, ზოგი იყო, ადგებოდა, დაჯდებოდა, ზოგი საჭმელს უნდოდა მასპინძელს გაცხელება, გაახლება ამის და დაჯდებოდა კიდევ. კიდე რამდენჯერმე გძელდებოდა ეს ამბავი და ბოლოს რა მოუვიდა მასპინძელს წერში, აი ეს სიმღერე უთხრა. წამავალი საკადრო თუ არო დაიძინე. არც იძინებდა, არც მიდიოდა და დაიტანჯე მასპინძელი. და იმან უმღერა ეგ მახსოვდა კიდევ. მარა ბაბო, სატირალში რა ხდებოდა? იქ რა ითქმებოდა, როგორ ითქმებოდა? სატირალში? სატირალი ისეთი იყო, შილო რომ დამტირებელი სხვა იყო, მთვალავს ვეძახდით იმას ქარი რომ ვიტირებდა ყველა ჯვარი წერიათ, მეთ მოგვაშოროს ეგეთი. ხო და ხმით მატირალი იყო სხვა მეორე ხარე კიდე. ეგ ხმით მატირლები არ იყო ბევრი. სოფელში 1-2, აი 5-6 სოფელი იყო და და ის ხმით ტირილი, ყველა ის დაჭერებაც ხო ხმოვანია, მაგრამ ეს ხმით ტირილი მაგას ერქვა სხვანაირს, მაგას და დაუბარებდეს, რომ როცა ჰქონდა ან ქელეხი ან წლისთავი ან რაღაცა, რომ მატირალი წამოვიდესო, იმას თალკე დაუბარებდეს და მოიწვევდეს, მოიყვანდეს და იქ ხმით მატირლის ნატირალი ვითომ რაღაცა კარგი იყო, მისაღები იყო მკვდრისთვისაც, ეგეთი წმენა გქონდა რა, ეგრე იყო იქა და
ეს სიტყვები ერთი და იგივე ტექსტი იყო ყველგან თუ რაღაცა იცვლებოდა ალბათ ხო? ახლა რა მეგონა როგორც რა შეეფერებოდა როგორც რა და საჭირო იცვლებული ვინ იყო იმის ეს? ხო, როგორც რასაც იჭირებდა. მაგრამ მელოდია ალბათ ერთი და იგივე იყო. კი, კი, მელოდიაც უნდოდა იმ ჭირილს. შატილში ძალიან გასცდებარი ადგილი იყო და შორს იყო სათიბის ამკალი სახვეტი რაღაც ახლა სოფლური საქმე და ბევრი იყო იქ ბაგაბაღი იქ არისო რომ იქ მიეყვანა პატარები ბავშვები და დედა ჩემი თავი აეგრე ზურგით მოკიდებული ხყვარ ნავალ ნავლები თაზე შორს რომ ვის დაუტოებდა იქ მაგალითად მე წამიყვანდა და იყო ერთი ბევრი იყო ეგეთი მატოხელები ეხლა კაცები თიბდეს ცელით და საცაც ცელი არ მიუდგებოდა კლდეები იყო ხეტყე იყო იქ ნამგლით გამოვჭრიდით რომ ცოტა იყო ბალახი სათიბე და იქ რო გათავებულიყო თიბა უნდა ქონიყო ბევრი რომ იქ რა პრესი ყიდდი თუ რას იშოვებდი ვერაფერს ქონი მშიერი და იყო ცე მაქსიმალურად იყენებდით ასე ხო და იმით ვაკოწიწებდით ამ თიბას ჭრიდით და ქალი ყერთი და ის ქმარი თიბაზე წავიდა და ბავშვი ხავდა ის ქალი ვერიშენებდა რომ არ გვეყოფა ეგ და რაღაცა და რა ვქნა და ჩაისვა სადღაც უბეში ბები ჰქონდა და წაიყვანა ბავშვი სათიბზე სეისაც ვიცი ადგილი სადაც მიიყვანა ნამგალი წაიღო საჭმელი რამე რაც ჭირდებოდა ძუძუს აწოებდა იმ ბავშვს მივიდა ერთ ადგილზე ადგილის სახელიც ვიცი ყუჩო ხვიანი ადგილს დედის მონაკვალი მახსოვს მე არ მე არ მომწონებია ბარ მაგას და მივიდა ახლა ადგილზე ის ქალი და რაღაცა ცოტა სწორი ადგილი ნახა რა კლდეებია და დაისვენა დაჯდა იქ ის ბავშვიც დაისვა დაისვენეს დააპურა ის ბავშვი აჭამა მოაწოვა რა ვიცი და დასვა ესე ახლოს ახლოს თიბავს თვალყური აქ იმ ქალს რომ ან არ დაგორდეს ან რაღაცა და მერე დაიღალე ქალი ბავშვს მოშიბდა და მობრუნდა იმ სადაც დაბინამდეს იქა და რო დააპურა ბავშვი თვითონა დაისვენა და აი ეს რუკან კლდეები ყოფილა აი ეს კლდეებიც ვიცი ზეპირად იმ კლდეებზე ესე მიესვენა დაღლილი და ბავშვი გვერდზე უძის და ბიჭი იყო თუ გოგო აღარ ვიცი და შეეძინამ დედას ეს ბავშვი გვერდზე ზის მერე ბევრამე სიტყვის ადამიანი რატო არ დააბარო ხელში არ ეჭირან მოხდა ეგრე რა ბრიყულად ცხარში რომ დავდიოდით მე ბევრჯერ ყოფილა ცხარი რომ ის იყო უნდა გეეჩინა ბატკანი იმას დავდებდით რომ აწიმა არ მოპაროს როგორც გააჩენდა ის ცხარი იმას ეგრე ეცემოდა და ახყავდა ბატკანი მას იპარავდა ხო და მიეძინამ ქალს და გაიგო ბავშვის წივილ ტივილი ჩხავილი გაეღვი ძახედა და რა ხედა მატაცებულ ხავ ჰაერში ეს ბავშვი რას უშველის ვერ გაიქცევა ვერ დაეწევა წავიდა წაიყვანა ბავშვი ატყად გადახკარგა ხეთკენში და ეგრე ჩაიარა და მე აი ტირილში არი ქალისგან დედას მონაყოლი მახსოვს ეგაც და ხო და წამოვიდა სახლში ვერაფერი ვერ ქნა შვილი დაკარგა თავის ძილის გამო რომ არ ჩაზდინებიყო ხო იმას არ გაატანდა ხო და მერე მკვდარზე სადღაც მივიდა სატირალზე ხო და ისაც ხმით მატირალი იყო როგორც გითხარით და უთხრეს რომ იტირეო სახელი აღარ მოხსოვს იტირეო ეთყოდეს ეგრე შეთავაზებდეს და იქ იტირა თავის დანაშაული აღიარა რა ხო და ჯოხისა და ჯოხის უნდოდა იქ ესე ჯოხი ჩამოიყუდებდა თუნამდე და მომიწში მახსენ ძალიან სამტკივნო ის არის რა ქალზალო არ ვის გიკვირსთაეო აჰეი იო იო ჩემ ყოფა ჩემი სიცოცხლეო აჰეი იო იო
ძილი თვარშილი დამკარგავი ო აჰეიო ჰიო თვალით მწერელ მარ ფრინველთაიო აჰეიო ჰიო შვილის კმუტუნმა გამაღვიძაო აჰეიო ჰიო ატაცებულ ხვად ჰაერჩიაო აჰეიო ჰიო შვილი შელას მთხოვდ ქალოდ ძალო აჰეიო ჰიო ჩემგან საშველ კი არა იყვაო აჰეიო ჰიო ავდედი წამავედი შინაო აჰეიო ჰიო შვილი ფრინველთა ვაჯი ჯგუნიეო აჰეიო ჰიო